ისტორია ყოველთვის თავისას ამბობს, მაგრამ სამწუხაროდ აი წლები მიილია და ახალ თაობებს დღეს ძალიან ბევრს ახალგაზრდას წარმოდგენაც არ აქვს რა ხდებოდა მაშინ. და მაშინ ხმის ამოღებას რა შეიძლება მოყოლოდა? სრულიად ოჯახების განადგურება. სრულიად მთელი სანათესაოს დამცირება, დაპატიმრება, განადგურება, ანუ ნამუსის ახტაზე იყო ლაპარაკი. მარტო აქ არ არის ლაპარაკი მარტო ქონებაზე და სიცოცხლეზე. შეიძლება ადამიანი მოკლა, მაგრამ ადამიანურად. აქ იყო დამცირებაზე, წამებაზე და ნამუსის ახტაზე ლაპარაკი. და მე მინდა რომ დღევანდელმა თაობამ კარგად გაიგოს და თუ არ აქვს ნანახი, მე არ ვეუბნები რომ ვინმეს აზრზე იყვნენ, ან აქეთ გადმოვიდნენ, ან არა. ნახონ, გაიაზრონ და გაანალიზონ თვითონ რა ხდებოდა მაშინ.